მოგესალმებით მეგობრებო. ჩვენ ვაგრძელებთ ჩვენს პროექტს Zoomeris Video მიმოხილვები და ჩვენი შემდეგი სტუმარი არის Asus-ის smartphone-ი, Asus Padfone, Padfone ესე ქვია ამ smartphone-ს და ამ ტელეფონის ღირსება, ერთ-ერთი ღირსება არის ის, რომ მას ახლავს ესეთი სპეციალური планшети, რომელშიც ხდება ამ smartphone-ის მოთავსება, რომლის დემონსტრირებასაც ჩვენ აუცილებლად მოხდენთ ამ მიმოხილვაში. რაც შეეხება smartphone-ს, გამოიყურება შემდეგნაირად. არის საკმაოდ ლამაზი ტელეფონი, ძალიან ლამაზი ფორმები და ძალიან კარგი დიზაინი აქვს, აიხედოთ უკან როგორ დახვეწილი უკანა პანელი აქვს, წირთანაც შემდეგნაირად გამოიყურება. აღნიშნული smartphone-ი გამოვიდა 2012 წელს, არის სულ ახალი smartphone-ი. მისი წონა შედგენს 129 გრამს. რაც შეეხება ეკრანს, ეკრანის არის დამზადებული Super AMOLED ტექნოლოგიებით. მის გაფართოება შედგენს 549 პიქსელს, ხოლო ზომა არის 4.3 დიუმი. აღნიშნული ტელეფონის მეხსიერება შეგიძლიათ გაზარდოთ microSD ტიპის ბარათის დახმარებით 32 GB-ამდე, რაც შეეხება შიდა მეხსიერებას, მას გაჩნია 16 GB-ის ტევადობით. რაც შეეხება კამერას, მას აქვს 8 MP კამერა, რომელსაც შეუძლია გადაიღოს Full HD ვიდეოები, ანუ 1080 პიქსელით. ასევე მას გაჩნია LED LED განათება. აღნიშნული მოდელი აღჭურვილია Android-ის მეოთხე ვერსიით, ანუ ეს არის 4.0 Ice Cream Sandwich-ი. რაც შეეხება პროცესორს, აღნიშნული ტელეფონი აღჭურვილია 2-ბირთვიანი პროცესორით, ხოლო რაც შეეხება ვიდეო წაკითხვას, Adreno 225, რომელიც ითვლება რომ საკმაოდ ძლიერი ვიდეო წაკითხველია. ხოლო პროცესორის წარმოებული არის Qualcomm Snapdragon-ი. აღნიშნულ მოდელს ასევე გააჩნია HTML5 ბრაუზერი, რომლის საშუალებითაც შეუძლია ასევე Adobe Flash-ის აღიქვას. ხოლო რაც შეეხება ბატარეას, 1520 მილიამპერიანი ბატარეა არის, რომელიც სავსებით საკმარისი არის აღნიშნული smartphone-ისთვის. რაც შეეხება მის შესანიშნავ აქსესუარს, რომელიცაც მე მართლა ძალიან მოვიხიბლე, ეს არის სპეციალური პლანშეტი, რომელიც თავისთავად ტელეფონის გარეშე არ მუშაობს. ანუ ეს არის ერთგვარი Padfone Station, ესე ქვია ამ მოწყობილობას. მასში ხდება ტელეფონის მოთავსება და გადაიქცევა სრულ ფუნქციურ პლანშეტად, რომ აი ესე გამოიყურება აღნიშნული პლანშეტი. თავადაც ხედავთ როგორი არის და აი ზევით მხარეს აქვს ესეთი გასახსნელი, თუ გავხსნით ამ პლანშეტს, აი ხდება ტელეფონის მოთავსება. და ჩადოთ ტელეფონი და ეს მოწყობილობა გადაიქცევა სრულ ფუნქციურ პლანშეტად. რაც შეეხება თვითონ პლანშეტის მონაცემებს, არის 10.1 დიუმი, გაფართოება აქვს 1280 პიქსელზე, ხოლო ბატარეა აქვს ამას ცალკე 6600 მილიამპერიანი, რაც დამეთანხმებით რომ საკმაოდ დიდი წარმადობის ბატარეა, ანუ ძალიან დიდი ხანი იხმართ. ანუ ტელეფონი თუ გიჟდებათ, შეგიძლიათ ტელეფონი გადადოთ მის Padfone Station-ში, ანუ პლანშეტში და გაგრძელოთ უკვე პლანშეტში მუშაობა. ჩვენ ახლა ჩავწოთ ტელეფონი, რომელიც გამოიყურება შემდეგნაირად. დამშენებული არის Ice Cream Sandwich-ისთვის დამახასიათებელი 3 სენსორული ღილაკით. და სანამ უშუალოდ გადავალ მენიუზე, აუცილებლად ვნახავ დიზაინის შემავალ ნაწილები, დავათვალიეროთ თუ რა შედის დიზაინში. ესე იგი მარცხენა მხარეს აქვს micro USB პორტი, ზედა მხარეს არის 3.5 მმ ჯეკი და power button-ი, ანუ ჩამწევ გამომთავი ღილაკი. მარჯვენა მხარეს აქვს ხმის ამწევი ჩამწევი ღილაკები. უკან არის კამერა და სპიკერი და განათება. უკანა მხარე არის ესეთი პლასმასის, თუმცა ძალიან დახვეწილი დიზაინი არის, ესეთი ოვალური ხაზები აქვს, რომელიც ძალიან უხვდება და საკმაოდ სოლიდურობას ძენს ამ smartphone-ს. წინა მხარეს ფიზიკური კლავიში აქ გვხვდება მარტო პატარა სპიკერი და მეორე კამერა ვიდეო ზარებისთვის. შემდეგნაირად გამოიყურება მენიუ. აქ გვხვდება ესე იგი ზარის აკრეფის ფუნქცია, აქედან ხდება ტელეფონის დან ზარი განხორციელება. აქ არის შემომავალი გამავალი ზარები, აქ არის კონტაქტები, აქ არის საყვარელი კონტაქტები, რომელიც შეგიძლიათ მერე დამატოთ. აქ არის კონტაქტების განყოფილება, რომელშიც არის ესევე კონტაქტების დაჯგუფება და საყვარელი კონტაქტების დამატება. აქ არის მესჯების განყოფილება. ასევე შეგვიძლია ვნახოთ როგორ გამოიყურება აღნიშნული smartphone-ის კლავიატურა.
horizontalur režimში შემდეგ რაც გამოიყურება ეკრანის ნახევარზე უდნავ ნაკლებს იკავებს, თუმცა საკმაოდ აგძვილი იქნება დარწმუნებული ვარ მასზე ტექსტის აკრეფვა. Და აქვე არის ბრაუზერი, რომელსაც აუცილებლად გავტესტებთ. Აპლიკაციების მენიუ გამოიყურება შემდეგნაირად. Აქ არის აპლიკაციები. Aici sunt aplicații de romlă, sunt aceria Pad Only, anu, ispholul, romlă, care este instalat în Padze. Aici sunt widgete de meniu, romlă, ce guzile, cu atât am avut, atât sunt sa sugurze, tu prou, tau, tu pe titrans, ce guzile, au avut, sa da sau spaliat gilier, sta, ce au avut. Tu gândi arăt sau șolot, standardul, tu da, au avut titrans sau acirot, da, au avut x, da, smit, ce bulier, romlă, sta, slahte. Și au avut telefonul, parametre, și setting, și Analogic. Tunca manam de acasă instalăm pe lui aplicația romilic care este amasăcete pe lui Android sistem is telefonul bise dus aici mai jos camera romilic care cine amas 8 megapixeli este la dobit. Eti titi stăcem trebuie focusis muhtena. Da acasă is aseverat cum da umbravi hilag. Eri is așa o lipită ce guzvia ce un șeusul de settinge bine. Cada vreo surati da se șemne. Ასე შეგვიძლია შემოვატრიალოთ კამერა, ჩავწოთ გამოვთოთ LED განათება და ასე შემდეგ. Აკვირს გალერეა, საიდანაც შემდეგ მოვახდენთ ჩვენს გადაღებულ ან ჩაწერილ ფოტოების და ვიდეოების დათვალიერებას. Მე ხამოვნახო პარამეტრების მენიუს. Პარამეტრების მენიუ გამოიყურება შემდეგნაირად. Ეს არის Android-ის 4-დან 2 ვერსიისთვის ამახასიათებელი პარამეტრების მენიუ. Მე აქედან გავაქტიურებ უკაბელო ქსელს. Tau ca ușor de vin. Telefonul cu tau ca ușor de Babel Excels. Robert, tu pătau uita nagnișne, nagnișnul telefonul este amuzat de boli super amulet tehnologie, bitrați mă snișnă, sroma sa cu talian gamu cu telib, cu etri terebita, talian herma contrasti, anu șaui, aris nandul la șaui. Da, ce anexăm o vreodată magazinul de YouTube și aplicații ca testul, nașutul roguri care își creează ucraus video webs. Și au tot romeli men HD ca partea bis video. Admoat realot. Eu te nu țin gata cu acel videos. Martla, ce s-a nișnalat? Cad mă sunt videos, harisks, perips, da contrast. Asta e ce am să vă șim și uite, da, caută tot. Tu rog, urca mă ureba, ce un website, a nișnul telefon zen. Asta e un ahot, am de hașic axni sites. Mă principiu și eu băieți cu o caută bolilor, am tot talian strapat ca xna, ce un website, eram bici aris graficului cam să hoi bici acum tot datul tuli, da strapat ca xna, da da să se amă noi, să se vede cum când mă vătre horizontal, zicem și supatara să hoi bici că mă talian carga chan, să se vede ce o brivat multe tăci să xmare bici bolile cauva de tot da, ai tăvat că tot ro cartul concert ce o brivat că e tulos, da să andi de plusi aris. Echa că mă vătre not demonstrația, anu cauvertianu fiște cu at Cine telefonul da, avem cine at, mai sunt mis tapțan. Როგორც თავად დაინახეთ, ტაბი მოვათავსეთ ჩვენ ტელეფონი მოვათავსეთ ჩვენ ტაბში და ახლა ჩვენ გვაქვს სრულფასოვანი ტაბი, ზუსტად იმ აპლიკაციებით, რომლებიც ჩაწერილი იყო ტელეფონში და ასევე თუ სიტყვაზე კონკრეტულად პადესთვის გადმოვწერთ სხვა აპლიკაციას, ის იქნება პადში, ვინაიდან ტელეფონს და პადს აქვს სხვადასხვა გაფართოება. თავად ხედავთ როგორ გამოიყურება აღნიშნული ტაბის მენიუ. მართლა შესანიშნავი ეკრანი აქვს, ძალიან კარგად ჩანს ყველაფერი. Გაფართოებაც მართლაც შესანიშნავია და რაც თავარია, შეგიძლიათ პირდაპირ ტაბიდანვე თქვა განახორციელოთ ზარები.
Principshi sules iqo. Chveni stomaria iqo, ese ki, ai gamovigot telefoni ukan da obronot tavis adgilze. Chven telefoni iqo, Asus smartphone, romelsats moqveba. Patfon ni specialuri accesorii, ეს არის ტაბი, რომელშიც ხდება telefonis მოთავსება და ერთდროულად წარმოადგენენ შესანიშნავ telefonsats და შესანიშნავ ტაბს. Დიდი მადლობა ყურადღებისთვის, თუ დაგაინტერესებთ უფრო მეტი, ეწვით ჩვენ საიტს zoomer.gr და გაიგეთ ყველა ტექნიკური მახასიათებელი. კარგად ბრძანდებოდეთ.